გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას დღეს 2026 წლის პირველი სავსე მთვარეობაა და მინდა გაგიკეთოთ ჩემს მაყურებლებს, პირადად ჩემს მაყურებლებს, ერთგულ მაყურებლებს მინდა გაგიშალოთ ჩემი დასტა და მინდა ვნახო თუ რა სახის წარუმატებლობა შეიძლება წავიდეს ვინი ცხოვრებიდან და წაიღოს სავსე მთვარეობა. ჩემი არკნები ჩემი მაყურებლისთვის, ერთგული მაყურებლისთვის დამუხტულია დადებითი ენერგიებით. ყოველთვის დადებითი ენერგიებით და ვნახოთ ამჟამად რას შემოგთავაზებს ჩემი დასტა. რას შესთავაზებს ჩემი დასტა ჩემს ერთგულ მაყურებლებს. და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ჩემი დასტა ეხლა გაიშლება მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ერთგული მაყურებლებისთვის და ვნახოთ რა შემიძლია გავუშვა მათი ცხოვრებიდან, რა ცუდი შეიძლება გავუშვათ მათი ცხოვრებიდან მე და ჩემმა დასტამ. და მინდა გითხრათ, რომ თქვენი ცხოვრებიდან წავა უსამართლობა. თუ თქვენ რამეზე გული გტკიოდათ უსამართლობის მხრივ, თუ თქვენ ვინმეს გჩაგრავდათ, ან მნიშვნელობა არ აქვს რა მხრივ გრძნობდით უსამართლობას და ტკივილს, სწორედ ეს წავა თქვენი ცხოვრებიდან. აქ ადამიანი შესაძლებელია გრძნობდა არათანასწორ უფლებიანობას, ურთიერთობას. აი ეს არასწორ, არათანაბრიანობა რაც იყო თქვენ ცხოვრებაში, სადაც რა მხრითაც, რა გაგებითაც თავს დაჩაგრულად თვლიდით თქვენ ცხოვრებაში, აი სწორედ ეს წავა თქვენი ცხოვრებიდან. შესაძლებელია ზოგისთვის უსამართლობა იყო ფინანსები, ბევრს მუშაობდა და ვერ აღწევდა იმას, რისი მიღწევაც უნდოდა. შესაძლებელია სასიყვარულო სფეროში თავს თვლიდა დაზარალებულად, რადგან მისი მეწყვლი არ იყო მისი შესაფერისი. რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა ეხებოდეს სიხარულს, სიყვარულს, ფინანსებს, სამსახურს, სადაც გრძნობთ თავს დაუცველად, სადაც რამე მიგაჩნიათ უსამართლოდ, აი ეს წავა თქვენი ცხოვრებიდან, მეგობრებო. ამის გაშვებას გთავაზობთ ჩემი დასტა. სადაც თავს თვლიდით დაჩაგრულად, ფიქრობდით, რომ ეს თქვენი არ იყო, ეს ასე არ უნდა მომხდარიყო თქვენ ცხოვრებაში, მაღალ ძალებს არ უნდა დაეშვათ თქვენ ცხოვრებაში, ეს ტკივილი არ უნდა მოეტანათ, რადგან თქვენ ამას არ იმსახურებდით. საკუთარ თავებში ჩაიხედეთ, გულებში ჩაიხედეთ, რა ტკივილიც გტკივათ, აი სწორედ ეს ტკივილი წავა თქვენი ცხოვრებიდან. მე ამაზე ვიმუშავებ, მე ამაზე უკვე ვიმუშავე და მე ამ ტკივილს გავუშვებ თქვენი ცხოვრებიდან, რადგან ჩემი დასტა ზუსტად ეხლა ამას მეუბნება, რომ თქვენი ცხოვრებიდან უნდა წავიდეს ეს ტკივილი. მე ახლა ამით დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.